იშვიათ ინტერვიუში საუდის არაბეთის საკუთრებაში არსებულ არხთან ალ-არაბიასთან ისრაელის პრეზიდენტმა ისააკ ჰერცოგმა განაცხადა, რომ მისი ოცნებაა იხილოს მშვიდობა ისრაელსა და საუდის არაბეთს შორის. ის ღიად საუბრობს იმაზე, რომ ერთ დღეს შეხვდეს მუჰამედ ბინ სალმანს რიადში. ეს გზავნილი აშკარად ისრაელის საზოგადოებაზე მეტად სხვებსაც მიმართულია. მაგრამ მაშინ, როცა ისრაელი განაგრძობს ნორმალიზაციის წარმოჩენას, როგორც რეგიონის შემდეგ ისტორიულ გარღვევას, რიადმა განაცხადა, რომ ნებისმიერი შეთანხმება უნდა მოიცავდეს სანდო გზას პალესტინის სახელმწიფოსკენ. მეტი დეტალისთვის ჩვენთან ერთად არის ხალედ ჰასანი, იდეოლოგიური თავდაცვის ინსტიტუტის თანამშრომელი და ეროვნული უსაფრთხოების და საგარეო პოლიტიკის მკვლევარი, რომელიც ლონდონიდან გვიერთდება. ხალედ, ძალიან გვიხარია, რომ დღეს, 24 News-ზე ჩვენთან ერთად ხართ. ეს გზავნილი ისრაელის პრეზიდენტ ჰერცოგისგან აშკარად არ მხოლოდ ისრაელის საზოგადოებისთვისაა, არამედ საუდის არაბეთის საზოგადოებისთვისაც, რადგან ეს ინტერვიუ ალ-არაბიაზე გავიდა. მაგრამ მზად არის თუ არა საუდის არაბეთის საზოგადოება, რომ ესეთი ტიპის გზავნილი ისრაელის პრეზიდენტისგან მოისმინოს? მადლობთ მოწვევისთვის. ფიქრობ, ჯერ უნდა აღვნიშნოთ, რომ ეს ინტერვიუ ფაქტობრივად თლიანად ორგანიზებული იყო მემკვიდრე პრინც მუჰამედ ბინ სალმანის და მის გარშემო მყოფი ადამიანების მიერ. და ეს გაკეთდა ერთი მთავარი მიზნისთვის, პრემიერ-მინისტრ ნეთანიაუს დისკრედიტაციისთვის. სწორედ ეს არის ამ ყველაფრის მთავარი მიზანი. ჩვენ უბრალოდ გვინდა ვაჩვენოთ, რომ მშვიდობისთვის მზად ვართ თუ თქვენ, იცით, გარკვეულ ძირითად საკითხებზე დათმობებსა და კომპრომისებზე წახვალთ. ეს ინტერვიუ რეალურად მოხვა საუდელების მხრიდან გაჟონილ ინფორმაციას, რომ ისინი მზად იყვნენ ურთიერთობების ნორმალიზებისთვის, თუ პრემიერ-მინისტრ ნეთანიაუს მთავრობა, მისი კოალიცია, თუ თავად ნეთანიაჰუ და მისი კოალიცია წავა და მათ სხვა შეცვლის და თუ ისრაელი აიღებს ვალდებულებას, რომ არ ააშენებს ახალ დასახლებებს ან არაფერს დასავლეთ სანაპიროზე, იუდეასა და სამარიაში. ესეა? თუ საუდის არაბეთის ხელმძღვანელობამ უკვე გადაწყვიტა, რომ არასოდეს მოახდენს ნორმალიზებას, მაშინ საერთოდ რატომ ინარჩუნებენ ამ შესაძლებლობას? რაღაც ეტაპზე განუწყვეტლივ მოლოდინების გაზრდა. განა ეს შესაძლოა არ აზიანებს ერიადის სანდოობას ვაშინგტონთან, თქვათ. კითხვა, რატო არ უნდა დააკეთონ ეს? იმიტომ რომ ისინი ხვდებიან, თუ უბრალოდ ნორმალიზების პერსპექტივას დაანახებენ, შეუძლიათ მიიღონ ის რაც სურთ. ისინი ნორმალიზების პერსპექტივას აჩვენებენ, როცა აშშ-თან, ისრაელთან და რეგიონის სხვა ქვეყნებთან აქვს საქმე. ამიტომ ყოველ ჯერზე, როცა სურთ ისრაელზე ან აშშ-ზე ზეწოლა მოახდინონ, ამბობენ, შეიძლება ნორმალიზებას განვიხილოთ, თუ თქვენ გააკეთებთ ამას და ამას. ისინი ნორმალიზებას სერიოზულად არ განიხილავენ ერთი მთავარი მიზეზის გამო. ეხლა კონფლიქტია არაბთა გაერთიანებულ საამიროებსა და საუდის არაბეთს შორის. საუდის არაბეთი დელეგიტიმაციას უწევს, ეს ხმის თავს და ადანაშაულებს არაბთა გაერთიანებულ საამიროებს იმაში, რომ ისინი მუსლიმანულ ერს ანაწევრებენ და ფაქტობრივად სიონისტური ლობის მიერ იმართებიან. და ეს ყველაფერი აბრაამის შეთანხმებების გამო ხდება. ასე რომ საუდის არაბეთი ფაქტობრივად ამბობს, რომ აბრაამის შეთანხმებები არალეგიტიმურია. ამიტომ ისინი არასოდეს შეუერთებიან აბრაამის შეთანხმებებს. თქვენი აზრით, რას უნდა გააკეთოს რიადმა იმისთვის, რომ ეს შეცვალოს და ნორმალიზაციის იდეა რეალურად წამოაყენოს, როგორც ის, რასაც სერიოზულად განიხილავენ? არაფერს. თუ მათ მისცემთ, გულისხმობ შეიძლება იყოს ერთი რამ, თუ მათ მისცემთ დიპლომატიურ მიღწევას, რომელიც მუსლიმურ სამყაროში არავის მიუღია, რაც არის პალესტინის სახელმწიფო. და მათ ეს უნდა ნახონ, რომ ისრაელი თითქმის თლიანად ტოვებს იუდეასა და სამარიას. და თითქმის იცით, ისრაელი თითქოს 1967 წლის საზღვრებს უბრუნდება, რასაც ისინი ამბობენ. ინტერვიუს პრეზიდენტ ჰერცოგთან თითქმის ყველა მათგანი აღიქვამს როგორც ტაქტიკას. ისინი ამას იყენებენ არაბთა გაერთიანებულ საამიროებზე თავდასასვლელად. ისინი ამბობენ, ნახეთ, არაბთა გაერთიანებულმა საამიროებმა დაანორმალეს ურთიერთობები, მაგრამ ისინი მაინც ითხოვენ, ისრაელი მაინც გვეხოცება, რომ ჩვენ დავანორმალოთ ურთიერთობები მათთან. იმიტომ რომ ჩვენ ბევრად უფრო მნიშვნელოვანი ვართ, ვიდრე არაბთა გაერთიანებული საამიროები. ეს თამაშია, რომელსაც საუდელები თამაშობენ. და ისინი ისრაელის საზოგადოებას ატყუებენ. და სამწუხაროდ ისრაელის პრეზიდენტი, რომელსაც ძალიან ვსემპატიებს. ვაშინგტონი რას აკეთებს? როგორ ერთვება ვაშინგტონი ამ ყველაფერში? ეს არის ვაშინგტონის მხარდაჭერილი ინიციატივა აშშ-ის პრეზიდენტ დონალდ ტრამპის ხელმძღვანელობით, რომელსაც სურს, რომ საუდის არაბეთი შეუერთდეს აბრაამის შეთანხმებებს. ვაშინგტონი ამ თამაშის ნაწილია. იცით, საუდელები ვაშინგტონით მანიპულირებენ. ისინი მიდიან ვაშინგტონში და ამბობენ, ნახეთ, თუ ბიბი წავა და ისრაელები გააკეთებენ ამას და ამას, შეიძლება ნორმალიზაციაზე ვიფიქროთ. ამერიკელები ზეწოლას ახდენენ ისრაელელებზე და იცით, ისინი ზეწოლას ახდენენ ისრაელის პრემიერ-მინისტრზე. ეს ვნახეთ ვიცე-პრეზიდენტ ჯეი-დი ვენსის გამოსვლებსა და განცხადებებში. ასე რომ საუდელები ფაქტობრივად საუდის არაბეთი აფინანსებს დიდ კამპანიას, რათა ზეწოლა მოახდინოს ისრაელელებზე და ასევე მანიპულირება მოახდინოს საზოგადოებრივ აზრზე ისრაელში. უნდა კითხოთ საკუთარ თავს, რატომ მოხდა ეს არჩევნებამდე? რატომ არა 1 წლის წინ, რატომ არა 6 თვის წინ? საინტერესო შეხედულებაა ნორმალიზაციის რეალურ პერსპექტივებზე. ხალით ჰასან, დიდი მადლობა, რომ დღეს ჩვენთან ერთად იყავით i24 News-ზე. მადლობთ.